ეხლა ძველი დროა. ძველ დრო რას ვეძახი, კაცო რომ? ეს ახლა ძველი დრო თუ ადრე? ადრინდელი ძველი დრო. ადრინდელი ძველი დრო. ადრინდელი ძველი დროა და წნორი ბაზრობაზე, წნორში, დიდ ბაზრობაზე, აქედან არის ჩატანილი კაც. ღუმელი, ეხლა ანეკდოტში ფეჩი ქვიან. თავისი მერე ფეჩი თქვი. მილები, ტრუბები, ყველაფერი და წაღებული აქ კიდე ახალი ბიზნესი შემაიღო, აი შუშუტი, შუშუტი. ეგ როგორ? აი პატარა მილი ბავშვებს ბანცე რა ჩააყოფინებენ ხოლმე, რომ აპს მეინებენ, შუშუტი ქვია აბა. შუშუპი? ტ, შუშუტი. ხო. ეგრე ქვიან, ბავშვებს ბანცე რა ჩააყოფინებენ. აი წასახში შესული 50-45 წლის ქალბატონი მივიდა და ვაიმეო გენაცვალო ბალღით ვინ ვეძებე შუშუტო, აი ეგრე ეუბნება რომ ხანაო ეხლაო რავი შიგ ჩავსმაეო ხან ბალღი ტირისო ვერა ვიყვანიაო შუშუტიო და აი ქალბატონო სულ აი შუშუტებიაო სულ ერთიაო კარგიაო არაო რაღაცა ვერ მამდის თვალში ეხლა ეს ბალღ კარგა ექნებაო აბა ეხლა და ეგ კაცმა რა იცი სად მააზობო ეგ კაცო ბალღი იქა და ქალბატონო მამისმინე რა გითხრაო ბალღი თვით თუ გინდა ერთი ზომაა და შენთვით თუ გინდა აგე ფეჩი ყელი წაიღე მაშინ აი ტრუბა რა იყო აბა მომეტი არის შემიძლიაო ისემც აგრემც შენი იყო ეგ ფეჩი ყელიო და გამობრუნდა ეგ ქალი წამოვიდა აღარ გინდა. ანუ ეგრე რო ვთქვათ ახლა ძველებური ძველებურ დროულად, ანუ ჟოლოფი წაიღეო ფეჩის ჟოლოფიო, ხო? ჟოლოფი წაიღე შენთვით თუ გინდაო და ეს ბალღის ზომაო. რა შამაღორება. აი გენაცვალე.